განსაკუთრებით რთულია იმ აუწყებლო თემებზე, რომელთაც ბიზნეს მედია საქართველოს არის დაკავებული, მეცაც გეტყვით ვითარებაში, როცა პოლარიზებული საზოგადოება კიდევ მეტად იყოფა და შორდება ერთმანეთს მათგან, ვისაც აი ამ საზოგადოების გაერთიანების მინიმუმ ცდელობა უნდა ჰქონდეს, მე გულისხმობ უმაღლეს საერო და სასულიერო ხელისუფლებას, ჩვენ ვიღებთ საპირისპიროს. 2021 წლის ივლისში ჩვენ მეტად დავშორდით ერთმანეთს და ეს გაუცხოვება მეტად გავაღრმავეთ ერთმანეთს შორის. ამას ემატება დამსახურებული problemele საერთაშორისო პარტნიორებისგან, რომლებიც ჩვენში სულ ნაკლებად ხედავენ პარტნიორს და დასაყრდენ, რადგან პარტნიორი და სტრატეგიული მეკავშირე მინიმუმ აღებულ ვალდებულებებს ასრულებს. Აღარაფერს ვამბობ აღიარებული ფასეულობების გადახვევისგან, რასაც არანაკლებად ექცევა ყურადღება ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ვიდრე დავიმსახურეთ მათგან იმგვარი შეფასებები, რომელიც მარტივ ქართულ ენაზე ითარგმნება როგორც გადამგდები და მატყუარები. Tavs holod imit viçqnarep, rom es vtsoldeba kveqnis khelisuflebaze da ara khalkze. Sakartvelos mosakhleobaze vis mkhardaçerasats darzqnebuli var tsivilizebuli msoplio 30 tslis tavzets gaagzelebs. Sakartvelo erdbashat randomime umzimesi da garkvoltsilat fataluri saptkhveebis tsina shedgas, fataluri radgan agaraferi eshveleba epidvitarebas, romelis 2021 tslis zapkhuli sezonsats gadaiqolebs da samtsukharot სამწუხაროდ მოუსწრაფებს ბევრს სიცოცხლეს, ვინც არაიცრა ან არ დაიცვა ეპიწესები, ან სულად შეხვდა ეს ვერაგი ვირუსი და ვერ მოერია. გარდა საერთაშორისო ზეწოლისა, საქართველოს გამოწვევებს შორის არის უმძიმესი ინფლაციური გამოწვევა და ბიუჯეტის დეფიციტი, რომელიც ვერ დაუბრუნდება ოპტიმიზმის ნიშნულს. Წელსადგან ამის აღარანაირი წინაპირობა არ არსებობს, ინფლაციური ზეწოლა მხოლოდ გაგრძელდება და ზამბარის ეფექტი ეკონომიკის ზრდიდან გადაინაცვლებს ინფლაციისკენ, რადგან ამ ქვეყნის გამოჩენილ ეკონომისტებს და ფინანსისტებსაც თხოვობა იფიქრონ. Რა გავლენა ექნება თქვენი აზრით ბურზე ფასის ზრდის დაწყებას? Დიახ, ზრდის დაწყებას ბურზე ფასის, რომლის გავლენა ინფლაციაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია მდგენელებს შორის. Ესეც არ არის ალბათ საინტერესო მთავრობისთვის, მარეგულირებლისთვის, ეროვნული ბანკისთვის, რომლის პროგნოზებშიც ინფლაციის უკან დახევასთან დაკავშირებით ვიტოებ უფლებას შევიტანო ვადებთან დაკავშირებით სერიოზული ეჭვები. Და ისევ ეპიდ ვითარება. Აი აქ არ მაქვს არაფერი სათქმელი გარდა იმისა, რასაც ჩარშან სექტემბერში ვამბობდი, საქართველოს მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა გადაყვა პოლიტიკას და ეს შარშან იყო COVID არჩევნები. 2020 წლის COVID არჩევნები, რომელმაც გაცილებით მეტი პრობლემა მოუტანა საქართველოს, ვიდრე მისი ჩატარება იყო შარშან ოქტომბერში. წელსაც არჩევნებია, რომელსაც ასევე ელის ყველა და არავინ არაფრის კორექტირებას არ აპირებს, რადგან 2 ოქტომბერს არ იქნება ადგილობრივი არჩევნები. ეს იქნება ერთგვარი რეფერენდუმი, როგორც ქართველი პოლიტიკოსები ამბობენ და მანდ გაირკვევა საქართველოს მეტნაკლებად ნათელი კოალიციური მომავალი. თუმცა აქამდე მისასვლელია და მიუხედავად დიდი ადამიანური საოლდნელი დანაკარგისა, მე ყველას ჯანმრთელობას გისურვებ. და ბოლოს, რა შვებიან აი ამ დროს ინვესტორები? Gare ინვესტორებზე ბევრი არაფერი ასაუბრო, რადგან ისინი არც არსებობენ განსაკუთრებით ახალი პერსონალიების სახით. Რაც შეეხება მცირე ოდენობით, მაგრამ მაინც არსებულ შემოქმედ ქართულ საქმიან საზოგადოებას, სამწუხაროდ არათანმიმდევრული პოლიტიკური გადაწყვეტილებების გამო, იმის გამო, რომ ქვეყანაში შეირყა დამოკიდებულება სახელმწიფოს ფუძემდებლური პოსტულატების ადამიანის სიცოცხლის და თავისუფლების მიმართ, დადგა მორიგი საქმიანი პაუზა. და ეს პაუზა ვაგლახრომ არაფრით არ იყო წინარეთ განპირობებული, იმდენად კარგი ტემპი იყო ეკონომიკის მობრუნებისა და რაც მთავარია, მოდი სტატისტიკით სამთავრობო საბავშვო ბაღში გაერთონ სჯობს. იქნებ ამასობაში სახელმძღვანელოების გადაშალონ და ისწავლონ ეკონომიკის საფუძვლები. სტატისტიკის მიღმა იყო მთავარი, იყო განწყობა და ემოცია, რომელიც იყო აშკარად პოზიტიური და ყველა წინაპირობა არსებობდა, რომ ხმა ღვთისა და ხმა ერისა იქნებოდა, არა ძალადობისკენ, არამედ აღმშენებლობისკენ და სიყვარულისკენ. მე შემეშალა და ამ დროს არათურთულია, მე პირადად ზოგჯერ მგონია, რომ ქვეყანაში სადაც არ ისმით და არ იცავენ ადამიანის სიცოცხლეს და არ იციან ფასი თავისუფლებისა, ზოგჯერ ბიზნეს მედიის მაუწყებლობა ნამდვილად ზედმეტი ფუფუნებაა.